ადგილობრივმა თვითმმართველობამ საწადელს მიაღწია და ყვავილებით გარემოვაჭრეები ტერიტორიიდან აყარა. Მათ ახლა ყვავილების გაყიდვა სარდაფებში დამალულებს უწევთ. ერთი დღე ქალებს უნდა ცენ პატივი მარტო, სხვას რომ დავანებო თავი. რო ერთმანეთს უნდა ცენ პატივი. Და ხვალისთვის მე მგონია დაგვსავენებას, ა ველოდებით ახლა ყოველ წუთში მოვალთო და გეტყვითო და რას გეტყვიან არ ვიცი შვილო. Мара 99%-იო მე მგონია და იქ დაგაჯენ. არა, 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 ერთი დღე შვილო. სამმართა. სამმართა 8 მარტს. ანუ დღესასწაულებისთვის. დღესასწაულებისთვის, ხო. ისე აი აქ ჩასვა თქვენთვის რას ნიშნავს, ანუ ვაჭრობა შეგიმცირებს. ხო, შეგვიმცირა ვაჭრობა, ვინ ჩამოდის საქანელში, შვილო, ხედავდნენ იქენადა ზალაუნებურად ყიდი რომ ახლა მე რო ყიდი იმის მეათერი არ გამიყიდია. წინა დღეს საერთოდ 3 მარტის წინა დღეს ძალიან кай ვაჭრობა ქონდა. ეხლა ვერ გავყიდეთ, იმიტომ რომ არც იცის ხალხმა და არც მოდის საქანადა რა, ვერც ვაწყობთ ყველაფერს რაც გვაქვს. ყვავილებით მოვაჭრეები, რომლებიც ტერიტორიის დატოვებას არაპირებდნენ და ქალაქის მერთან დაპირისპირებისთვისაც მზად იყვნენ, ახლა უკვე იმის მოლოდინში არიან 3 და 8 მარტს, მაინც თუ მიეცემათ ყვავილების გარეთ გაყიდვის უფლება.